ნინო ვარდოსანიძე. მოამბე. შაბათს 12 საათზე. მოგესალმებით, მოამბე 12 საათზე პირდაპირ ეთერშია. ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ტყიბულში მეშახტეები გაიფიცნენ, რა მოთხოვნა აქვთ გაფიცულებს და რა ვითარებაა ადგილზე. სინოფარმზე ვაქცინაცია იწყება, 1000 მსურველები მთელი ქვეყნის მასშტაბით უკვე 5 ივლისიდან შეძლებენ. რამ გამოიწვია ლისი მუხაწყარო მსხალდიდი ნაფეტვრების გზაზე მეწყრული პროცესები, ექსპერტების დასკვნა რამდენიმე წუთში. ხელფასის გაზრდის მოთხოვნით ამ წუთებში ტყიბულში მინდელი სახელობის შახტის თანამშრომლები არიან გაფიცულები. წინასწარი ინფორმაციით ისინი ანაზღაურების 300 ლარით მომატებას ითხოვენ. შეხვდა თუ არა მეშახტეებს საწარმოს ხელმძღვანელობა და რა ხდება ადგილზე? ირმა ჭოლაძე მოგვაწვდის უახლეს ინფორმაციას. დიახ, დაახლოებით 200-მდე მეშახტი ამ დროისთვის ტყიბულში მინდელის სახელობის შახტის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფება. ისინი საწარმოს ადმინისტრაციისგან ხელფასის დაახლოებით 300 ლარით გაზრდას ითხოვენ. გაფიცული მეშახტეები ამბობენ, რომ ძიმე სოციალური ფონისა და ლარის ინფლაციის გათვალისწინებით მათი ხელფასი ოჯახების მინიმალურ საჭიროებებს ვეღარ აკმაყოფილებს. სწორედ ამიტომ, მათი თქმით, იმ შემთხვევაში, თუ მეშახტეების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ისინი სამუშაოს არ დაუბრუნდებიან. ამ დროისთვის შეჩერებული არ არის ნახშირის მოპოვების სამუშაოები, თუმცა გაფიცულია ტრანსპორტის უბანი, რაც იმას ნიშნავს, რომ მოპოვებული მადანი ადმინისტრაციას შახტიდან ვერ ამოაქვს. მეშახტეების ინფორმაციით, მოლაპარაკებათა პირველი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. მათივე თქმით, საწარმოს ადმინისტრაციამ გაფიცულ მეშახტეებს ხელფასის მომატებაზე კატეგორიული უარი განუცხადა. ძირითადად ხელფასის მომატებაზეა საუბარი, იმიტომ რომ აუტანელი ცხოვრება არის. დღეს ხელფასზე არაფერი არა. მინიმალური ცხოვრების შახტიორი ითხოვს სოციალურ დახმარებას. 500 ლარი ვეღარ არჩინ ადამიანმა ოჯახი. ვიტყოდ 4 თვეა ვეხვერწები დემოდარები და არაფერი არ არის ჩვენთან რეაგირება და მიზულებული გავხდით რომ ხალხი გამოსულიყო ქუჩაში. გვაქვს ძალიან მინიმალური ხელფასი 550 ლარზე მუშაობს ხალხი და ვიტყოდ 1000 ლარის ქვემოთ, ვისაც აქვს 300 ლარით მომატებას, 1000-ზე მოთ, ვისაც აქვს 200 ლარი მომატებას. ესაა ჩვენი მოთხოვნა. როგორც უკვე გითხარით, ტყიბულში დაახლოებით 200-მდე მეშახტია გაფიცული. ისინი საწარმოს ადმინისტრაციისგან ხელფასის მომატებას ითხოვენ და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ისინი სამუშაოს არ დაუბრუნდებიან. მოამბის გადამღები ჯგუფი ბუნებრივი არჩება ტყიბულში და განვითარებული მოვლენები ჩვენ მომდევნო საინფორმაციო გამოშვებაში დაგიბრუნდებით. ტყიბულიდან ეს იყო ირმა ჭოლაძე. ამ წუთებში იწყება რეგისტრაცია სინოფარმით 1000-ზე. უშუალოდ ვაქცინაციის პროცესი კი 5 ივლისიდან იქნება შესაძლებელი. ვაქცინაციისათვის ვიზიტის დაჯავშნის მსურველები უნდა ეწვიონ ვებგვერდს booking.mo.gov.gr ან დარეკონ ნომერზე 1522. სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინების მილიონი დოზა საქართველოში გუშინ შემოვიდა. ქვეყნის მასშტაბით ვაქცინაციისათვის მობილიზებულია 350-მდე ამცრელი ბრიგადა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით უწყებას გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის უზრუნველ საყოფად შემუშავებული აქვს ვაქცინების მთელი ქვეყნის მასშტაბით განაწილების სქემა. ჩინური წარმოების სინოფარმი და სინოვაკი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ არის ავტორიზებული. რაც შეეხება დღეს კორონავირუსის ახალ შემთხვევებს საქართველოში, სტოპკოვჯიზე ინფორმაცია ამ დრომდე არ განახლებულა. ჩვენ დიდი ხანია ველოდებოდით ამ ვაქცინების შემოსვლას. იცით რომ ბოლო დღეების განმავლობაში გარკვეული დაბრკოლება შეიქმნა ყველა ადამიანის, ვისაც ჰქონდა სურვილი ვაქცინაცია ჩაეტარებინა, ვერ დარეგისტრირდა ამ ვაქცინების ნაკლებობის გამო, ამიტომ ორშაბათიდან ეს ბარიერი მოხსნილია. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაცია, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაცია, გაიკეთეთ ის ვაქცინა, რომელიც ხელმისაწვდომია. გარკვეული ნაწილი ჩვენი მოსახლეობის არც თუ ისე მცირე ელოდება ფაიზერს, ოღონდ ფაიზერის მოლოდინი ეს არ არის, რომ მომდენო კვირის ბოლოს უკვე ფაიზერი საქართველოში იქნება. ეს არავის არ უთქვამს. სანამ კონკრეტული თარიღი არ არის ცნობილი, ყოველი დაკარგული დღე არის გაზრდილი რისკი ინფიცირების. გამოვიყენოთ შესაძლებლობა, დავრეგისტრირდეთ და ორშაბათიდან ჩავერთოთ ამ პროცესში, ვინაიდან ინდური შტამის გავრცელების მისი ინფიცირების საწინააღმდეგო ერთადერთი შესაძლებლობა არის ვაქცინაცია.
გასული დღეღამის განმავლობაში მსოფლიოში კორონავირუსის 361000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. შემთხვევების დღიური მაჩვენებლით პირველ ადგილზე ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკა, სადაც ვირუსი 122000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. მეორეზე სამხრეთ აღმოსავლეთ აზია 90000-ზე მეტი შემთხვევით, მესამეზე კი ევროპა 79000-ზე მეტი შემთხვევით. ამ დროისათვის ყველაზე მძიმე მდგომარეობა ინდოეთშია, სადაც გასული დღეღამის განმავლობაში ვირუსის 46000-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. ბრაზილიაში კი 43000-ზე მეტი ინფიცირებული აღრიცხეს. ევროპის ქვეყნებიდან ყველაზე რთული ვითარება დიდ ბრიტანეთშია, სადაც 27000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის და ცესკოს ორი წევრის ვაკანტურ თანამდებობებზე ღია კონკურსი გრძელდება. განაცხადების მიღება გუშინ დაიწყო, თუმცა ამ დრომდე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არც ერთი მსურველია რეგისტრირებული. საკონკურსო კომისიის წევრები აქტიურობას ბოლო ორი დღის განმავლობაში ელოდებიან. ცესკოს თავმჯდომარეობის და წევრობის მსურველების რეგისტრაციის ვადა სამშაბათს იწურება. ამის შემდეგ კომისიას ორი დღე ექნება, რომ თითო ვაკანტურ პოსტზე მინიმუმ ორი და არაუმეტეს სამი კანდიდატი შეარჩიოს და პრეზიდენტს წარუდგინოს. იმ შემთხვევაში, თუ სალომეზურაბიშვილი მათ გადაწყვეტილებას დაეთანხმება, თითო ვაკანტურ პოსტზე ორ კანდიდატს უკვე პარლამენტს წარუდგენს. გასულ თვეში მიღებული საარჩევნო ცვლილებების მიხედვით ცესკოს თავმჯდომარის და წევრების 5 წლის ვადით არჩევას საკანონმდებლო ორგანოს სიითი შემადგენლობის 2/3 თანხმობა, ანუ 100 ხმა სჭირდება. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მათ უბრალო უმრავლესობით 76 ხმით დაამტკიცებენ, უფლებამოსილების ვადა მხოლოდ 6 თვე იქნება. ვლადიმერ ბორცვაძე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობიდან გადადგა. ინფორმაცია საქართველოს პირველ არხს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში დაუდასტურეს. ვლადიმერ ბორცვაძე საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბრძანებით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ 2019 წლის 6 თებერვალს დაინიშნა. 2018 წლის აპრილიდან 2019 წლის თებერვლამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის თანამდებობას იკავებდა. ტელეკომპანია პირველის გადამღებ ჯგუფზე მომხდარი თავდასხმის ფაქტზე დაკავებულ ერთ პირს თეთრიწყაროს რაიონულმა სასამართლომ აღკვეთი ღონისძიების სახით 10000 ლარის გირაო შეუფარდა. ბრალდებული საპატიმროს გირაოს გადახდის შემდეგ დატოვებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებული მიმდინარე წლის 30 ივნისს წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ წინწყაროში ტელეკომპანია პირველის ჟურნალისტსა და ოპერატორს დაუპირისპირდა. მათ შეურაცხყოფა მიაყენა და პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელი შეუშალა. გამოძიება ძალადობისა და ჟურნალისტისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც ორ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში ძლიერმა ქარმა პრობლემები შექმნა. სოფელ ჰერეთის კარში ქარმა ხეები წააქცია, ბაისუბანსა და ნინიგურში კი რამდენიმე საცხოვრებელ სახლს სახურავი გადახადა. ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო სამსახური, რომელმაც ხეებისგან ჩახერგილი გზა გაათავისუფლა. რაზარალი მიადგა რეგიონს ჟანა დიდებაშვილი საუბრობს კახეთიდან. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაისუბანში და როგორც მაყურებელი კარგად ხედავს, ეს ხეები ფესვიანად მოგლეჯილი წუხანდელი სტიქიის შედეგია. სტიქია, რომელიც როგორც ადგილობრივები აცხადებენ, 10 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. მიუხედავად მცირე დროისა, ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელი სახლების სახურავები დააზიანა, ასევე დაზიანებულია დამხმარე ნაგებობების სახურავებიც. ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, რომ დაზიანებული სახლების სახურავების შეკეთება საკუთარი ძალებით არ შეუძლია და დახმარებას ხელისუფლებას სთხოვს. ასევე წუხანდელი სტიქიის შედეგად სხვა რამოდენიმე სოფელში მოტეხილია მრავალწლიანი ნარგავები, დაზიანებულია სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმიდამო ნაკვეთები. ადგილზე წუხელვე მობილიზებული იყო სამაშველო სამსახური, რომელმაც ოპერატიულად მოახერხა დამტროული ხეებისგან გზის გაწმენდა და მოძრაობა თავისუფალია ამ დროისათვის. ასევე სოფელ ბაისუბანში და მის ადმინისტრაციულ ცენტრში ამ დროისათვის ელექტროენერგია შეწყვეტილია, დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები. ენერგოპრო ჯორჯიას შესაბამისი სამსახური ადგილზე მუშაობს, ნაწილობრივ უკვე მოხერხდა გარკვეულ უბნებში ელექტროენერგიის მომარაგების აღდგენა და როგორც ერთხელ კიდევ გავიმეორებ, როგორც ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, დაზიანებული სახურავების შეკეთებისთვის ისინი დახმარებას ხელისუფლებას სთხოვენ. წამებში მოხდა ეს ყველაფერი, აი წამებში. შემოვარდა ქარი და ახადა მთლიანი კრიზისი. ძალიან მძიმე სიტუაცია შვილო, რა დაგიმალო. ეს უკვე მეორედ არის ეს ასეთი სტიქია. პირველი შეთქო მიწასთან გაგვასურა.
დაზარალდა ძალიან თითმის 100%-ით. მეორე ნათესები რო წახვიდე, ვერ იკრო ის პირველი ნათეს ესეთი რამე მოხდა. ყველაფერმა შევავსეთ, ყველაფრით დავამუშავეთ მიწები და ახლა ქარმა დააპარტახა ისე ხელმეორე ყველაფერი. მიწასთან გაასწორა. ესე იგი არაფერი შემოსავალი ადგილებიდან არ არის. სიღო საშინელება ქარიშხალი წვიმა. სკავსი მე არ მახსოვს რა ხელავა. სერიოზული ზარალი მიაყენა სოფელ ბაისუბანს განსაკუთრებით. Ну, надзелобрив сопел кхемобс халгорс рандомиме оджас. Зиритадат ико сопел байсубанши стекия. Лагодехис муниципалитетис сопел байсубнис администрациули ертеули мимдинаре цлис ганмаулобаши укве месамед дазаралда стикиис шедегат мертхел кидев гавимеуреб мосахлеобис азрс исини ацхадебен ром дазарарებული сахураовების შეკეთება матвис არის შეუძლებელი რადგან მათ გააჩნიათ საბანკო ვალდებულებები და მისი გადახდისათვის რესურსი ნაკლები აქვთ მიუხედავად ამ ისა რომ ისინი გარკვეულწილად ცდილობენ საკუთარი ძალებით შეაკეთონ დაზიანებული სახურავები, მაინც დახმარებას ხელისუფლებას თხოვენ. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერიასთან შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც დილიდან დაზარალებულ ოჯახებს სტუმრობს, ისინი აკეთებენ ფოტომასალას და როგორც ჩვენთვის ცნობილია, შესაბამის სამსახურებს გადაეგზავნება, იმსჯელებენ შემდეგ რა სახით მოხდება მოსახლეობისათვის დახმარების აღმოჩენა, იქნება ეს ფულადი დახმარება თუ დაზარალებულ მოსახლეობას გადაეცემა სამშენებლო მასალები. ეს იყო ჟანა დიდებაშვილი კახეთიდან. უკვე ცნობილია სპეციალისტების დასკვნა, თუ რამ გამოიწვია მეწკრული პროცესების გააქტიურება ლისი მუხაწყარო მსხალდიდის და ნაფეტურების დამაკავშირებელ გზაზე. გეოლოგებმა და ექსპერტებმა მუშაობა დაასრულეს, გაიხსნა თუ არა გზა და რა წერია დასკვნაში. თათია ტაბეშაძე გვერდება ამ ინფორმაციით პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. ინო ლისი მუხაწყარო მსხალდიდისა და ნაფეტრების დამაკავშირებელი გზა კვლავ რჩება დაკეტილი ამ დროისთვის და ამას ალბათ მაყურებელი ხედავს ჩემს ზურგს უკან. აქ ბოლო სამი დღის განმავლობაში მუშაობდნენ გეოლოგები და ასევე ექსპერტები, რომელთაც უნდა დაედგინათ რა გახდა მეწყრული პროცესის გააქტიურების მიზეზი. ამის შესახებ დასკვნა უკვე დადებულია, თუმცა ჩვენთვის ეს არის ჯერჯერობით უცნობი. ადგილზე ველოდებით მცხეთამთიანეთის რწმუნებულს, რომელიც ჟურნალისტებს გაგვაცნობს დასკვნა და ამას უკვე მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. რაც შეეხება დასკვნის შემდგომ, აქ უკვე სამშენებლო კომპანიის სპეციალისტები დაიწყებენ მუშაობას, ისინი მოამზადებენ საინჟინრო პროექტს და პროექტს იმის შესახებ, თუ რა შეიძლება გაკეთდეს დაზიანებულ გზაზე. სამშენებლო კომპანია კი იქნება იგივე, რომელმაც აქ გაიყვანა გზა ბოლო პერიოდის განმავლობაში. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ აღნიშნული ტერიტორია კვლავ რჩება გადაკეტილი უსაფრთხოების მიზნით. მადლობა თათია, დაველოდებით ჩვენგან სხვა დეტალურ ინფორმაციას დასკვნის შესახებ. ხელისუფლების წარმომადგენლები მესტის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ტურიზმის სექტორში არსებულ ვითარებას გაეცნენ. ვიზიტი რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის გასვლითი სხდომის ფარგლებში შედგა. მესტიაში სახელმწიფო პროგრამების დახმარებით ორი ახალი სასტუმრო გაიხსნა, ერთის მშენებლობა კი უახლოეს პერიოდში დაიწყება. წელსვე ზემოსვანეთში ახალი საფეხმავლო ბილიკების მარკირება მოხდება, ახალი ბილიკები 109 კილომეტრზე მოეწყობა. კომიტეტის თავმჯდომარე სოფელ კალას საჯარო სკოლის გადახურვის სამუშაოებსაც გაეცნო. რეგიონში ამჟამად 10 სკოლის და 11 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს. პარლამენტის წევრები სოფელ უშგულშიც იმყოფებოდნენ, სადაც ღია მუზეუმად წოდებულ სოფლამდე მისასვლელი გზის მშენებლობა მიმდინარეობს. სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში ამ ბოლო წლების განმავლობაში აშენდა 4 ახალი სკოლა, 43 საბავშვო ბაღი, ამ წუთში მიმდინარეობს მშენებლობა 11 საბავშვო ბაღის და 10 სკოლის და ასევე რამდენიმე ათეულ სკოლას ჩაუტარდა სრული რეაბილიტაცია. მოხარულები ვართ, რომ მიუხედავად COVID პანდემიისა ჩვენ ნახეთ არაერთი სასტუმრო, რომელიც იხსნება სვანეთში, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს პირველ რიგში განთავსების ობიექტების რაოდენობის გაზრდას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადგილობრივი მოსახლეობისთვის შექმნის ახალ დასაქმების ადგილებს. სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის ოცეულმა საველე სიტუაციური წვრთნები ჩაატარა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში. სამხედრო პოლიციის ქვედანაყოფმა უსაფრთხოების დაცვის მოწინააღმდეგის ცეცხლზე რეაგირების და განეიტრალების, ასევე შენობის წმენდის სავარჯიშოები შეასრულეს. სწავლება ნატო სტანდარტების შესაბამისად ჩატარდა და მიზნად ისახავს ქართული ქვედანაყოფის ნატო სამხედრო პოლიციის მრავალ ეროვნულ ბატალიონთან თავსებადობის გაზრდას და მასში 2023 წლის ბოლოსათვის სრულუფლებიანი წევრობისათვის მომზადებას. სექტემბრის ბოლოს
სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის აღმოსავლეთ ბატალიონის პირველი ასეული, პირველი ოცეული პოლონეთში მრავალ ეროვნული სამხედრო პოლიციის სწავლებაში მიიღებს მონაწილეობას, სადაც ნატოს წევრი და პარტნიორი 18 ქვეყნის წარმომადგენლები იქნებიან ჩართული. Შავატერდ ვიაიპი პერსონალის უსაფრთხოების ოპერაცია, რაც ძალზედ მოეწონათ ჩამოსულ ინსტრუქტორებს. საომავლოდ აღნიშნული სწავლება გამოგვადგება ნატო სამხედრო პოლიციის მულტინაციონალ ბატალიონთან შეფასების გავლაში, რათა გავხდეთ მათი მუდმივი წევრი. ჩვენ წვრთნებს უტარებთ თქვენ სამხედრო პოლიციის წარმომადგენლებს და ვამზადებთ მათ საერთაშორისო ბატალიონში მონაწილეობისთვის, რომლის წევრები თქვენს გახდებით მომავალში. ასევე თქვენ სამხედრო პოლიციელებს ვამზადებთ საერთაშორისო სწავლებისთვის, რომელიც პოლონეთში წელს ჩატარდება. ჩემს ყველა კოლეგას სხვადასხვა დავალება აქვს მულტიფუნქციური ტრენინგის ფარგლებში, რაც სტანდარტულ საპოლიციო სამუშაოებს ითვალისწინებს. კიდევ ერთი ერთობლივი საქველმოქმედო აქცია გამართა რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს, საქართველოს ბაპტისტური ეკლესიების კავშირისა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იუსტიციის მინისტრის ორგანიზებით. საქართველოს ბაპტისტური ეკლესიის კავშირის მოწვევით უკრაინის ბაპტისტური ეკლესიის წევრმა ოფთალმოლოგებმა უფასო კონსულტაციები ჩაუტარეს ზუგდიდში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას და უსასყიდლოდ გადასცეს მათთვის მორგებული სათვალე. დევნილი მოსახლეობის ნაწილს ასევე უსასყიდლოდ გადასცეს ტანსაცმელი. საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა საკუთარ ბლოგში საქართველოს შესახებ ისაუბრა. ჩვენი ჩართულობა საქართველოში არის კარგი მაგალითი იმისა, თუ რა შეუძლია ევროკავშირს მშვიდობის, დემოკრატიისა და რეფორმებისათვის. საერთო ჯამში ევროკავშირი საქართველოში თავისი საქმიანობის მეშვეობით ნდობის გამტკიცების უდიდესი მონაწილია. ახლა ვემზადებით აღმოსავლეთ პარტნიორობის დეკემბრის სამიტისთვის. ამ კონტექსტში აღმოსავლეთ პარტნიორობა არის და რჩება სამხრეთ კავკასიასთან თანამშრომლობის ინკლუზიური ფორმატით, ხოლო კონკრეტულად საქართველოსათვის ხაზგასმით აღინიშნება, რომ ჩვენ ვაფასებთ მას, როგორც ასოცირებულ ქვეყანას და მისი მისწრაფების უფრო მაღალ დონეს. ევროკავშირი მოწოდებულია იყოს აქტიური მოთამაშე რეგიონში არსებული კონფლიქტების მოგვარების ხელშესაწყობად. ევროკავშირი მზად არის განავითაროს ორმხრივი ურთიერთობები რეგიონული თანამშრომლობისა და კავშირის მხარდასაჭერად. ევროკავშირი ყურადღებას აქცევს აღმოსავლეთ პარტნიორობის ჩარჩო პოლიტიკის მოქნილობასა და ჩართულობას, აცხადებს ჟოზეფ ბორელი. აზერბაიჯანში ვიზიტისას ყირგიზეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რუსლან კაზაკბაევი ცენტრალური აზია სამხრეთ კავკასიის 5+3 ფორმატის ჩამოყალიბების ინიციატივით გამოვიდა. ყირგიზეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა აზერბაიჯანელ კოლეგა ჯეიჰუნ ბაირამოვთან გამართულ შეხვედრაზე ოფიციალურ ბაქოს ყირგიზეთის პრეზიდენტის ინიციატივები გადასცა, რომელიც ორმხრივი და რეგიონული თანამშრომლობის გაფართოებას ისახავს მიზნად. ინიციატივები მოიცავს სტრატეგიული პარტნიორობის დამყარებას და სახელმწიფოთა შორის საბჭოს შექმნას აზერბაიჯანისა და ირგიზეთის პრეზიდენტების დონეზე. ასევე ახლო აღმოსავლეთში რეგიონული პლატფორმის ცენტრალური აზია სამხრეთ კავკასია 5+3 ფორმატის ჩამოყალიბებას. რა თქმა უნდა, ირგიზეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში კაზაკბაევის მოსაზრებით ამ ინიციატივების განხორციელება გააძლიერებს თანამშრომლობის პოტენციალს, ასევე მხარეებს თანამედროვე გამოწვევებთან და საფრთხეებთან გამკლავების საშუალებას მისცემს. ბელარუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ სასაზღვრო ძალებს უკრაინასთან საზღვრის სრულად ჩაკეტვა დაავალა. ამის შესახებ ლუკაშენკომ დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო შეხვედრაზე განაცხადა, რომელიც ბელარუსში 3 ივლისს აღინიშნება. პრეზიდენტმა განმარტა, რომ უკრაინიდან მათ ქვეყანაში უზარმაზარი რაოდენობის იარაღი შედის. გარდა ამისა, ბელარუსის პრეზიდენტის თქმით, მეზობელი რესპუბლიკა, ისევე როგორც გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, პოლონეთი და ლიეტუვა დაკავშირებული არიან ბელარუსის მძინარე ტერორისტულ უჯრედებთან. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო ინსტრუქციაში არ დაადასტურეს გავრცელებული ინფორმაცია ბელარუსთან საზღვრის ჩაკეტვის თაობაზე, ასევე უარყვეს ბელარუსის პრეზიდენტის ალექსანდრ ლუკაშენკოს განცხადება, რომ უკრაინიდან ბელარუსში დიდი რაოდენობის იარაღი შედის. ამერიკის შეერთებულ შტატებში დაადასტურეს ინფორმაცია ავღანეთის ავიაბაზა ბაგრამის დატოვების შესახებ. ამის შესახებ პენტაგონის პრესმდივანმა ჯონ კირბი მისაუბრა. ბაგრამის საჰაერო ბაზის ავღანეთის უსაფრთხოების ძალებისათვის გადაცემა წარმოადგენს მნიშვნელოვან ეტაპს ამ ქვეყნიდან ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების გასვლის პროცესში, აღნიშნა კირბიმ. ეტაპობრივი შემცირების შემდეგ ავღანეთში 3500-მდე ამერიკელი ჯარისკაცი იმყოფებოდა, რომელთა დიდმა ნაწილმა ქვეყანა უკვე დატოვა ან გასვლის პროცესშია. ამერიკელი სამხედროები ავღანეთში 1 წლის შემდეგ იმყოფებიან.
Euro 2020-ის ორი ნახევარფინალისტი ცნობილია პეტერბურგში გამართულ მეოთხედფინალურ შეხვედრაში ერთმანეთს ესპანეთის და შვეიცარიის ეროვნული გუნდები დაუპირისპირდნენ. ძირითადი დრო 1-1 დასრულდა, გამარჯვებული პენალტების სერიაში გამოვლინდა, რომელიც უკეთ ესპანელებმა შეასრულეს. მიუნხენის ალიანს არენაზე კი იტალიის ნაკრები ბელგიას შეხვდა. იტალიელებმა მოწინააღმდეგე 2-1 დაამარცხეს და ნახევარფინალში გადავიდნენ, სადაც 6-0 ესპანეთს დაუპირისპირდებიან. დღეს ორი მეოთხედფინალი გაიმართება და მეორე ნახევარფინალური წყვილი გაირკვევა. 20 საათზე ბაქოში ჩეხეთი დანია შეხვდება, ხოლო 23 საათზე რომში უკრაინა ინგლისი. ორივე მატჩის ტელერეპორტაჟი საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. Თელავი მხატვრულ ტანვარჯიში ნელი სალაძის სახელობის ტურნირს მასპინძლობს. შეჯიბრი საერთაშორისო სტატუსის მატარებელია, მაგრამ წელს პანდემიის გამო მხოლოდ საქართველოს კლუბების წარმომადგენლები ასპარეზებენ. ტურნირზე ორი დღის განმავლობაში პირველობისათვის 80-მდე ახალგაზრდა იბრძოლებს. Როგორც იაპონელები იძახიან სურვილების ტომარას არაგ ძირი და აი ამ უძირო ტომარაში ერთ-ერთი სურვილი იყო, რომ თელავში მე გამეკეთებინა ეს ჩემი ფილიალი. ძალიან ბევრი ბავშვები დადიან, დადის 120 ბავშვი, ბავშვამდე დადის ყველანაირი, სოციალდაუცველიც ბავშვებიც, მოყვარულის ჯგუფიც არის, ასე რომ ძალიან წარმატებული არის ამ მხრივ თელავში ეს მხატვრული ტანვარჯიში. დიღომში ახალი ოლიმპიური სოფლის კომპლექსში საზეიმოდ დაიხურა საფეხბურთო ფესტივალი ჯეუკაფი, რომელიც წელს პირველად ჩატარდა. მასშტაბურ ტურნირზე 32 გუნდი და 500-მდე ბავშვი მონაწილეობდა. ფესტივალის თავისებურება ის გახლდათ, რომ ქულები და გამარჯვებულები არ ვლინდებოდა, ბავშვებმა ფეხბურთი გართობის და სიამოვნების მიზნით ითამაშეს. ორგანიზატორებმა ყველა ასაკში გამორჩეული მოთამაშეები დააჯილდოვეს. ჯეუკაფის მხარდამჭერები იყვნენ საქართველოს და თბილისის ფეხბურთის ფედერაციები და საქართველოს პარლამენტის სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი. ეს ყველაფერი პირველ რიგში გაკეთდა ბავშვებისთვის, ფეხბურთისთვის და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის. სულ მინდა, რომ საქართველოში იზრდებოდნენ კარგი ფეხბურთელები, ამის წინაპირობა სამწუხაროდ ხშირი არ არის და ჩვენ, ვისაც ამის შესაძლებლობა გვაქვს, ყველანაირად ხელი უნდა შევეწყო და ამ ეტაპზეც ჩვენ შევძელით მსგავსი ფესტივალის მოწყობა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რისთვის, რომ მსგავსი შესაბამისი ინფრასტრუქტურა, შესაბამისი გარემო, შესაბამისი ორგანიზება მოხდეს ხოლმე, რომ ჩატარდეს მსგავსი ფესტივალები და ტურნირები. ეხლა ამბიციას დიდი არის, მე როგორც ვიცი ორგანიზატორებს აქვთ, გააჟღერეს კიდევაც, რომ მომავალ წელს საერთაშორისო გახადონ ეს ფესტივალი. მოამბე ახალი ამბებით 15 საათზე დაბრუნდება, მეც ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით.